ესეთი კისერი არა. ეს ჩემი პირველი არ ვიცი. მოდი, მოდი. რას ეუბნები? რას აჩვენებ? აჩვენე. ეს არ ვიცი. რა გაქვს, როგორი? აა მიახედე? აგერ. და რა გინდა? კისერი. ხო. და გინდა რომ შენი ხელით? ჩემი ხელით გავაკეთე. ქვაბი ვერ იპოვა. ქვაბები არ ქონია, ვერ იპოვა. ჰა, ჰა, ნუ ჩხუბობთ თქვენი. კაი, ახლა წყალი. ჯერ წყალი დეწო და ვიცი. მე გავძვალო. მე ჩავასდამ წყალს. არა, ის არა, რე, ის იყოს. ეგერ მოუშვათ, მოდის. ხა, ხო. კაი, ანდა მოდი, მოიტანე აქ, დედიკო. შენ მიდი და ჩაასხი. ეს აი, უნდა გავაკეთო. ე, მიდი და ჩაასხი. ჯერ ჩაასხი. სადამ? კიდე გეტყვი მე. მაგ ბიჭო, ეტკინება მაგით. წადი დე კიდე ჩაასხი, ნახევრამდე ჩაასხი. კიდე დე და კიდე. სო. ესე. ა. მამი, გავაკეთე. ახლა გერდით გოდეს ვიდეო არის დღეს. გამოდი გეგა. შენ შენი ივარჯიშე. შენ შენი ივარჯიშე. ეგ გავხსენე. ამებს მიეჩვია. ამებს. გამოიწე ბუძგურია. მამი, შენ ბუძგურია გამოიწე, დედიკო ის არ დაგეყაროს, აქ გახსენე. ვიცი. მე მინდა რომ განა მეთქი გოდეს ჯერი არის დღეს. დედიკო ახლა აგე დაჯექი. ეცა ღმერთო შენ მშვენო. დიდი კავსი გამომიღო. ხო, ეს ჩავდო. მოკლედ გავრეკე ისინი იქეთ, მე ერთ წამს მანდარინს მოვუძებნი, აი სადღაც იყო მე მგონი. არ მინდა. არ იჩხუბოთ! გეგა, კაი დაანებე, რაც უნდა ის აქვს. აუ, რამდენი ხელი აქვს ამას? რაზე? ამას. კისერს. აი ასე უნდა დე. რამდენი ხელი აქვს? მეც ბევრს არ ჩავასხამ, იმიტომ ჩავყრი, იმიტომ რომ გახსოვს როგორი სქელი იყო ის. ვიცი. ვსო, ეს ამას ეყოფ. ფიქრობ. ვიცი, არ მოვიგო. კაი. ეს ჩაგიფარ და იქ დავადე რაც. და მე დავადგენ, ხო? ფასანთი. თორე ის იქეთ გავიტანე, ნაძვის ხე ჩავრთე. იმიტომ რომ მერე კი მთავრდება აგერ ეს ახალი წელი მალე და მე დედიკო დაადგი. გაიღე და დაადგი. კარგად უნდა ჩავაქრო ანუ წყლით თორე. ხელი დავიწე კი მაგამ. კი მაგამ ხელი დავიწე. მოკლედ, იმინდა რაც სხვას გაკეთება და დაბრუნდები. არ ვიცი. რა გავაკეთო? ის რა გინდა? უნდა მოვკიდე. არა! ის არა დედიკო, აგერ ხო დევს? აა, ამით რატომ არ გავაკეთე სელი? აქ რა დევს? ღმერთო. ეგ რა არის? აუ რა. რა არის ეს გაფუჭებულა? ისინი არ მინდა. მეც არ მინდა ρε ესენი. მეც არ მინდა ესენი. არა, ეს არ ივარგებს. ესენი ფართო ხალია? მე მგონი. ფორთოხალია, იმიტომ რომ ფორთოხალი როგორც 10 ჯერ უფრო აი დიდია. ამას გავიტან და მერე იმას ვისამ აქ დაობერდი რა. ეს მანდარინია. მე ნიკო. არც მივედი, არც მახსოვდა იქ რო იყო. გუშინ იყო რო ვნახე. რა? ეს არც ვიცი რა, ეს ფორთოხალი არაა, მე მგონი ის მომჟავო როა ის არის? ეს. ცეკვაზე ვიყავით 3 საათიდან. 3 საათიდან და ანუ იქ საკლდა რო წამოვედით მე მგონი, კი. მაშინ კიდე ერთი 3 საათი ვიყავით იქ. 5 საკლდა მე მგონი. არა, ორი საათი. საათ ნახევარი მაინც ვიყავით. დედიკო, ესენი რა არის? უნდა ურიო, თორე უნდა ურიო, მზადდება ეხა უკვე. ნახოთ და რა არის. ღმერთო. ო, რა ცხელია. აა! ფორთოხალია. ღმერთო. ლიმონია? ლიმონივით ახალ ხო? რა? ლიმონივითა? მოდი გასინჯე? მოლოკო? არა. დაიცა მე მოვალ. დაიცა არ მოლოკო ჩემს დავით. არა, გემრიელია, გასინჯე, აი ეს პატარა ნაწილი გასინჯე. კაი, მომე. მე ჩაგიდე მაგ. კაია. კაია, მოდი აქ შენ. არა, ამჟავე. ხო, არა, რამდენ სითმენს. გადი ბიჭო იქე. ადა, მოდი ფორთოხალი გაჭამო. კაია. გადი ბიჭო იქეთ რა. შავი? არა. აი სულ არ გიჭამია ნახე, დავაი დაჯექ ჭამე. დავაი დაჯექ ჭამე. აბა მე მემჟავა მარტო? დედა. ხო ხო მჟავეა, ვერ არის ეს ბავშვი. ვერ არის ეს ბავშვი. იჭმევა? თუ ძალიან მჟავე არ არის, ის იჭმევა, მაგრამ ძალიან მჟავე თუა, ცოდვა არ ხარ ბიჭო, ძალით თუ ჭამი მას ეხლა. მართლა კაია. ფლავი შევჭამე ხალხო ორი თეფში. 7-ის 5 წუთია და რამე მინდა მწარე. ლობიოს სოუსი უნდა გავხსნა. რა? კაია. ო, კაია, აქეთ მოbrunდი, აქეთ. აი ესე. აბა კაია. ყველაზე კარგი ფორთოხალია. გადი ბიჭო იქ. ყვითელ მსგავს, მაგრამ კაია. რა? აქეთ ამოდის ყველაფერი. კაი ხო ეს რა. ო, რა, ლობიოს სოუსი მინდა, უნდა გავხსნა. ხვალ არ გვაქვს ცეკვა, ვისვენებთ. ზეგ გვაქვს ცეკვა. всё, თითქმის მზად არის, ეხლა რა მინდოდა მე? სოუსი უნდა მოვძებნო იქეთ, საკუჭნაოში. ყველაზე მაღლა დადო მუხრანი და ეხლა არ გინდა რომ იმას მიწვდე. თან კუთხეში. შინა ვორკილი ვორკილდით აქ თუ ჩამოვვადი აქეთ მერე თვით ჩვლი. გადი გადი. გადაიღე. აი ასე. გუშინ გეგამის სოუსი მომთხოვა, გამოვხსენი და მუხრანი დედა უტირა. ანუ შეჭამა. ხო, ბოლომდე. ეხლა მე აგერ მაქვს. ჩემი სიყვარული, ამას რა ჭირს კაცო, ხან კარგად არის და ხან იჭედება. ანიკო დეიდასთან წავედი კარტოფილს. თუ დაისხმევა ჩემი ბრალი არა. და რამეს გამოვართმევ მეთქი, მაგრამ არ იყო. და რო დაურეკვა ისიც მერიდება, იმიტომ რომ იქნებ არცალი ან რაღაცა თქო და მერიდება რა ვქნა. მოიცა, ფლავი კაია? მაინც. ა? რა ვიცი თქვენ არ ჭამთო. კაი. ეხლა მინდა მე ქვაბი. მეცა დავიმახე ისე ფლავი. ქიშმიშია მართლა ეს, ხო? ხო. ერთი. ის არ მინდა, ის ძალიან დიდია. ის რატომ შემოიღე მაშინ? უკან ედო და ვერ წვდებოდი. კაი. გავაცხენოთ. შენი კისერი მზად არის? აა, ჩემი კისერი მზად არის. სადა ეს? გაიცა! შენ გაგაისხამ მაგას, იმიტომ კი არ მithქვია, რომ არ იქა მოკიდე ხელი და გადაისხი მეთქი. ესეც ასე, ეს შევინახოთ ამას თქვენ არ შეჭამთ. ეს დავადგათ ეხლა. ეს შენახე, კაია. ეს დავადგათ ეხლა. ჰოპა. აგერ, გუშინდელივით ძალიან ისეთი სქელი არ არის. მაგრამ გუშინ მე თუ გუშინ წინ იყო. გუშინ წინ იყო ის კისერი რომ ცადე თუ გუშინ? მე მგონი გუშინ წინ არ მახსოვს. ცადე თუ ჭამე? ჭამე. გუშინ წინ მე ვცადე მარწყვის კისერი. ცადე თუ ჭამე, დედიკო? ჭამე ისე. შენი ბრალია ტილო. წესი რა. კაი, მოკლედ ის გაცხელდეს. თუ გაცივდეს. ეს არა, ის გაცხელდეს. ფიქრობ ფორთოხალი ჰქონდა. რას? ამ კისერს. ამას რავი ბევრი რამე აქვს. ტროპიკის გემოთი იქნება. ტროპიკის? ფანტა ტროპიკი? კაი. ყველაზე დიდი ეს ყველაზე დიდი კოვზი მაქვს ეხლა. ყველაზე დიდია. ადამაც თქვა მინდა. მოიცა კიდე უნდა და აი ესე. მაგარია! გოდე შენ ხარ დიდი ბიჭი. მაგარია. ცოტა სერიოზულად მოიქცე. არ ხარ ეხა პატარა. ეს არ მინდა, ამას იქეთ შევინახავ. ესეც არ გვინდა.. ჰეკლერები გამეკეთებინა, მაგრამ იმდენად მეზარება. უი, ეგ მქონია კოვზი. ძალიან მეზარება. რომ ზარმაცი. ეკლერები ხო? მეზარება. კრემიც უნდა გავაკეთო მაშინ, მერე აა ხო, ეხლა მახსოვს. გამოვაცხო ეს ვქნა. დამავიწყდა დაიყო. ძალიან მეზარება. დაღლილი. ისე კრემით და შოკოლადით რომ არ. ხო. ან სიმართლე რო გითხრათ, კაკაოთი შეიძლება. ისე მეძინება, ისე მეძინება. არ ვიცი რატო მეძინება ეგეც. ვერ გავიგე. ფიქრობ, ხვალ გააკეთე. ან მასზე განზე რომ მოვლთ. კარგი. 6 or 7 minutes. წავედი ეხლა ამას შეჭამენ ესენი და მერე კიდე ხამე. დაურეკავე ხამე არ მიგოდი და თვალი წავალ გავიქცევი კარტოფილს მოვიდე. რა? კარტოფილი ლობიო მაქვს, ლობიოს მოვხაშავ. ცომი დამრჩა დედიკო მე? ჰა? რისთვის? კარგი. ლობიანებს გავაკეთებ, ლობიოს გავარჩევ, მოვხარშავ და ლობიანებს გააკეთებს. ხვალ ლობიანებს გავაკეთებ. გეგა ხვალ ლობიანებს გააკეთებს დედიკო. გეგას უნდა. გეგა ლობიანი ეს ყური არც მაქვს მორჩენილი. ოდნავ აქეთ ცოტა ჩახეულივით არის. ბოლომდე არა. ცოტა ჩაემატა რა, გახვრეტილი რო იყო იმას. მაგრამ მაინც გავიკეთე ეს შეხორცება არ მინდა. მომწონს ეგ. აქეთ რო შევიხორცე იმას ვნანობ, მაგრამ არაფრით არ მომირჩა და ამიტომ ისეთ ადგილზე იყო გახვრეტილი, არაფრით არ მორჩა. ასე რომ არ ვიცი, აქ მაგრამ ხრტილია. ყველგან ხრტილია და ტკივა მერე ესეც ხრტილთან ხო, ხრტილზეა ზუსტად. ცხვირი მიყვარს, მაგრამ მამაჩემი მომკლავს. საყურე რო აქვთ. ხო, და ამიტომაც თან მეშინია კიდევაც. მე ნემსებს რო დავინახავ, ცუდად ვხდები. კბილზე რომ უნდა ვიარო, იმას არ ვიცი როგორ გადავიტან. არა ჩოლკები 100%-ით შესაჭრელი მაქვს. უნდა შევჭამ. კაი, წავედი ახლა. შევჭამთ. შევჭამთ და მოვალ მერე გავაგრძელებ ამ ვიდეოს. წყლის ნალევია ბავშვების ეხა ეჭერათ ხელში, მაგრამ არ ჩამოდის ჩემთან, მარწყვი. ის გავხსენი. ძალიან მინდოდა ტკბილი. გოდემაც ის შეჭამა. ჩაუწიე გოდე ხმას. სოუსი. ერთი ხუთი კოვზი შეჭამა კისერი და დატოვა. მარწყვის ჯობიაო. ადამ გაცივდესო და ველოდებით, ჩემ ხელიდან უნდა ჭამოს. გაჭამო? ცხელით შორე. ცხელია ცოტა ხანში გაცივდება. გეგა მიწვის გაჩვენოთ. როგორია? კარგი. რა უშავს? თუ კარგია? წამედი ლოსი ჭუკი. ჭუკი, აქ მოდი, აქ. აქ და ერთად ვიქნებით მე და შენ, მოდი. ესეც აქ იყოს. მარწყვი არა მოვარდა მაინც და მაინც. გოდე არ გინდა მარწყვის კომპოტი? მე დედიკო ტკბილია? ჰა? ჭიქით ჩადე მაცივარში. არაფერი საკუჭნაოში არ ჭიქით ჩადე მაცივარში. არ ცივა. მე არ მინდა მარწყვი. თეფში მინდა. მე შევდებ ჭიქით. თეფში მინდა. რა გინდა თეფშზე? მარწყვი. შეჭამ მარწვის. როგორ ამოვიღო მაგი? კაჩი კაცი. ეცა ეს გრძელი კოვზი ვნახოთ დედიკო, აბა თუ ჩავიდა. კი? ჰა. წამე გეგა შენდე? კი, მე მგონი დიდია. ყოველთვის არასდროს არ ამომიღია ესენი. ყოველთვის მოყვება ხოლმე, როცა ჭიქებში ვასხამ და ზოგი ჭიქაში იტოვებს და მერე ვჭამ მე. იმიტომ რომ გოდეს მაგალითად არ უყვარს ეს ნაყოფი. ჰე გოგო, ჰე, ჭამე. აი. მუხას უყვარს და მე. აგერ ქალბატონმაც რომ მოითხოვა, აბა ვნახოთ თუ შეჭამა. კიდა, დიდი მოჭამე გავსკდი. მართლა. ჭამე გემრიელია მარწყვია. გეგა რატო არ ჭამ? პატარა მაგიდა. წაიღე. არა. წაიღე. წაიღე. დე ჭკანი მინდა. ხეს. საერთოდ გეგა როდესაც მე ვუყურებ გეგას წესერად მოიქეცი ვიდეოში. სახლში ითამაშე, მაგრამ ესე რო იქცევი, მერე სხვანაირად დაგიწერენ ცუდს და გეწყინებათ და გული გეტკინებათ. მოკლედ. ხო, ცეკვის მხრივ გეგას ცეკვა ყოველთვის განსაკუთრებულად მომწონს და ნუ შენ ვინ ხარ და რა იცი ცეკვისო შეიძლება მითხრათ, მაგრამ რო ვუყურებ, იქედან გამომდინარე ვიძახი. დღეს საერთოდ აი არ ვიცი რა სჭირდა. იმდენად დაბნეული იყო და იმდენად უყურებდა სულ სხვებს, მერე რას აკეთებდა, მეც ვერ ხვდებოდი და ვყვიროდი აქედან. რას აკეთებ მეთქი და მასწავლებელმაც უთხრა, ანუ სხვას არ უნდა უყურო, რამდენჯერ შუაში ჩაუდგა, ანუ. არ უნდა გქონდეს სხვისი აზრი, გოდეც ეგრე იყო. თავიდან, მაგრამ მერე მიეჩვია, რომ უკვე თავის ჭკუით უნდა იაზროვნოს თავისი ტვინით და ისე უნდა იცეკვოს და იმედია ესეც ისე იქნება, იმიტომ რომ სახლში არაფერი არ ეშლება. საერთოდ პირველი, მეორე, მესამე ნაერთებს რო ჩამოუდგეს მასწავლებელი, ჩვეულებრივად ცეკვავს სახლში. მაგრამ იქაც მარტო ბიჭები რო არიან, ძალიან კარგად ცეკვავენ, მაგრამ იქ აირია, არ ვიცი, ყველა ერთად რო ვიყავით დღეს გოგოები, ბიჭები. აირია და სულ სხვებს უყურებდა და არ მომეწონა საერთოდ შენი ცეკვა მე. ხო არ უყურებ აწი სხვებს, არ უნდა შეხედო, მხოლოდ მასწავლებელს უნდა უყურო, დედიკო. გაიგე? აბა რა გითხარი მითხარი? რა გითხარი აქეთ მითხარი, ხ გამიმეორე, რა გითხარი? მითხარი და! რა გითხარი მე შენ? მხოლოდ? მხოლოდ? მასწავლებელს? მასწავლებელს ვუ? ყუ? უყურე. ვუყურო. მხოლოდ მასწავლებელს უნდა უყურო და უსმინო. ეს ყურები ასე უნდა გქონდეს დაგრძელებული, რომ გაიგონო. ჰე, დროზე პირველი, მეორე, მესამე რო გეტყვის, უნდა მიყვე. ეს რაც მინდა, მე ვიცი შენ სახლში რო ცეკვავ. თან შეცდომებს არ უშვებს ისე, მაგრამ მე იქ მინდა. ისე რო იცეკვოს, როგორც აქ მაგალითად.. აი იმას რო ვერ ხედავ, მაშინ ბრაზდები, რა თქმა უნდა, ეხა ნებისმიერი გაბრაზდება, იმიტომ რომ სახლში ვხედავ, გოდეს სჭირდა ეგრე და ეხლა ჩემს ტელეფონში აღმოაჩინე ვიდეო, რომ შარშან იყო თუ შარშან წინ არ მახსოვს, ალბათ შარშანდელი იქნებოდა კონცერტი ყოფილა და ლექსი შეშელია იქ. მე არ ვიყავი, არ ვესწრებოდი ამ კონცერტს. და არ მომეწონა და მე არ დამიდია Facebook-ზე, იმიტომ რომ ვეუბნები, ანუ ვიდეო მაქვს ჩაწერილი, სადაც გოდეს ვეუბნები, რომ დედიკო, აი ასეთი იყო შენი ვიდეო და მე მაინტერესებს, სახლში არ გეშლებოდა და იქ რა გჭირდა? თან წელავს, ტანს წმევს, იმებს და მაგ ეშლება ძალიან ინერვიულ, ანუ ეს ის მომენტია მე მგონი, რომ შარშან მე ესე ვიცოდი, რომ არ შეიძლებოდა დასწრება მშობლების, მაგრამ მერე ყველა მშობელი იყო და მე არ ვიყავი მარტო გოდესთან. გვიან გავიგე, რომ დასწრება შეიძლებაო და ეს ბავშვები ვერანაირად ვერ დავტოვებდი და ბავშვებიანად კიდე იქ არ შეიძლება ღონისძიება როცა არის დადას ვერაფერს ვერ გააგებინებ ხოლმე, იმიტომ რომ ცეკვაზეც მიჭირს, როგორც ცექობს, ეგერ ხედავენ გოგოები, ვინც ესწრებიან. ამიტომ ვერ მოვახერხე მისვლა. ყველას მშობელი იყო და მარტო მე არ ვიყავი. ძალიან რო ნერვიულობდა ვიდეოშიც ჩანდა, სადაც ლექს ყვება და ეშლებოდა, ეს სამჯერ შეეშალა. მერე მე მოვაყოლე აქ, ანუ ამას რო ვეუბნები, ისე აბა მომიყევი თქო. იმიტომ რომ აქ არ გეშლებოდა მეთქი, ჩვეულებრივად მომიყვა, ეგეთი ვიდეო მაქვს, ალბათ Facebook-ზე მექნება ეგ დადებული. ახლა ეს რას მოვაყოლე, ის იქეთ დამავიწყა ამ ბავშვმა. გოდეც იყო ესე, გოდეც უყურებდა სხვებს, მაგრამ მერე მიატოვა გოდემ. არ უყურებს და თავის ტვინით აზროვნებს უკვე. ეს როდის იაზროვნებს, არ ვიცი. მით უმეტეს იცის, რომ იცის ის ნაერთები ძალიან კარგად. მერე დადგება და მე მაჩვენებს იქ. ეს ვიცი, ის ვიცი, აი ასე ხო უნდოდა, ისე უნდოდა, მაგრამ მასწავლებელი რო გეტყვის მუსიკას რო ჩაგირთავს და ასეო, მაშინ უნდა გააკეთო. ეხა რა მითხარი მე შენ? მაჭამეო, ხო? მე მეორე კოვზი. რათ მინდა მეორე კოვზი? დიდი კოვზი გინდა? ორი კოვზით გაჭამო? არა. მოდი აქ ბიჭო. მოდი რატო სვრი კაცო, არ გვინდა დიდი კოვზი. დიდი ამას ძლივს ყლაპავდა. ეს უფრო სქელი მოეწონა გოდეს. არა მე მაქვს 10. 10 შეიძლება იყოს. ჰა. თუ დავუჩქარებთ და არ დაითვლი და პირს გააღებ და ჩაყლაპავ, სულ არ მოგიწევს დათვლა და არ იქადა. რამდენი კოვზი მაქვს საჭმელიო. აუ არ დამილევია დღეს რა არც მინდა სიმართლე რო გითხრათ. კი მინდა, მაგრამ თან მეზარება და მოკლედ რაც არის ეგ არის, არ გავაკეთებ აწი მაინც, ვსიო აგერ 7-ს უკლია. 7-ს უკლია 20 წუთი. დაბადების დღეებზე მოვყევით საუბარს და ანუ წყენასთან დაკავშირებით. ეხა ნებისმიერმა თქვას არ მეწყინებაო, შეიძლება ზოგს არ ეწყინოს, მაგრამ გულის სიხრმეში რო არ გეწყინოს ადამიანს, ეგეთი რაღაცა არ არსებობს, მე ვფიქრობ მაინც. ხო და მე ვაჯავრებდი ეხა გოგოებს ვეუბნებოდი, რომ ჩემსას ყველაზე გვიან აქ მეთქი დაბადების დღე და მე გიყურებთ მეთქი მანამდე. დაპატიჟების მხრივ, ანუ მე ყველას ვუყურებ თქო მანამდე, იმიტომ რომ ჩემსას ყველაზე ბოლოს აქ. დაბადების დღე, როგორც ეგეთი არა, არც ერთი არ გამომიტოვებია მე ჩემი შვილების, მაგრამ ესე რო გრანდიოზულად ან ცენტრებში რომ დავდიოდით და იხდიდნენ ბავშვების მშობლები, ისე არ გამიკეთებია. სიმართლე გითხრათ, ველოსიპედი რო ვუყიდე მე გოდეს მაგ დროს მაგას ვაპირებდი, მაგრამ მუხა მითხრა, რომ მაშინ ველოსიპედის გარეშე დარჩებაო და მოკლედ არჩევანი გააკეთეო და ველოსიპედი ვამჯობინე, რა ვიცი. არ ვიცი სწორად მოვიქეცი თუ არა, მაინც ვფიქრობ, რომ სწორად მოვიქეცი, იმიტომ რომ თვითონ მაინც გავახარე და ველოსიპედი ვუყიდე.. მაგრამ ის რომ არც ერთი ამ ხანაგი არ ყავდა ან ვინმე გინდაც იქ სოფელში რომ აქ ვიდეო ადას დაბადების დღეზე რო იყვნენ და მერე გოდეს დაბადების დღეზე რო არ მოსულან, გულნადგენი არ იყო მეთქი, მოვიტყვები, ვიდეოშიც კი ჩანს თუ როგორი გულნადგენი იყო. ხო და არ ვიცი ვნახოთ და რას ვიზამ, მაგრამ ნახეთ რაშია საქმე. მე სულ იმის პრობლემა მაქვს ადამიანის დატევის ოთახში. იმიტომ რომ მარტო ბავშვები არ ვიცი მოვლიან თუ არა და მომყვევი რომ მოყვება, სირცხვილი არაფერზე ხო ვერ დასვამ. მაქვს რამდენი სკამი მაქვს? სადღაც 8 სკამი მაქვს მე. ის სკამები და აი ეს სამი აქ რომ მაქვს. ეს გინდ იქ იყოს, გინდა იქ ეს გადასაგდებია, უბრალოდ მერე რო დამჭირდება. მე მაინც დავჯდები მეთქი ამაზე რომ გაჭირდეს. მაგიტო არ ვაგდებ, თორე თან მაგიდა გინდა ამდენი უფრო მეტისას რო გაწყობ, უფრო მეტი თეფში გინდა. მოკლედ არ ვიცი, ნახოთ. იმიტომ რომ მაინც ყოველ წელს რაღაცას მაინც ვაკეთებ, მე ისე არასდროს არ დამიტოვებია. ღმერთო, როგორც ხელა წავედი. დაგემშვიდობებით, ეხა ტკბილ ძილს გისურვებ და მშვიდობიან ღამეს. ამოსარეცხები მაქვს, კისელის ქვაბი, სოუსი გავანთავისუფლე, ის გუშინ რომ მოხამ რო შეჭამა, ის მეთქი სულ ცოტა იყო და იმაში ჩავამატე. რა იქნებოდა ერთი ორი სუფრის კოვზი ისიც არა და იქ ჩავამატე ლობიო სოუსი რო გავხსე. წავედი ძვირფასებო. მომავალ ვიდეომდე.